პოლიტპატიმარმა მერაბ რატიშვილმა ახალი რომანი გამოაქვეყნა, რომელიც ჭაბუა ამირეჯიბს ეძღვნება. წიგნის პრეზენტაციაზე საზოგადოებისთვის ცნობილმა სახეებმა და სხვადასხვა პოლიტიკური წრეების წარმომადგენლებმა ისაუბრეს, რომანი „დაკარგული ფურცლები“ ავტორის რიგით მეხუთე ნაწარმოებია და რუსთავის მეექვსე საჯილასრულების დაწესებულებაში დაიწერა. პრეზენტაციის შემდეგ ერთი ეგზემპლარი ჭაბუა ამირეჯიბსაც გადაეგზავნა წიგნი, რომელიც დღეს იუბილარია. დღეს გამართა მერაბ რატიშვილის ახალი რომანის „დაკარგული ფურცლების“ პრეზენტაცია, რომელიც ჭაბუა ამირეჯიბის შემოქმედებას მის ოჯახს მიუძღვნა. მოგახსენებათ, რომ დღეს ბატონ ჭაბუას 91 წელი შეუსრულდა. და ფაქტურად ჩვენ ვეცადეთ, რომ დაგვემთხვია ეს პრეზენტაცია მის დაბადების დღისთვის. კაცი, როგორი ნიჭიერი კაცი უნდა იყოს და როგორი ჭკვიანი კაცი, დაგიჭირონ. წესიერი, პატიოსანი, პატრიოტი, რაინდი კაცი, მამულიშვილი, დაგიჭირონ და იქ წერლად გადაიქცა და წიგნებისერა დაიწყო. ეს არის საოცრება. მე მიხარია დღევანდელი დღე. ბატონი მერაბი არის გმირი კაცი, რომელიც დააპატიმრეს აბსურდული ბრალდებით 2007 წელს. სეცოლას ახდენდნენ, რომ ოპოზიციას ეთქვა, რომ რუსეთის ჯარშები არიან და კატეგორიული უარი მიიღეს მისგან. დარჩა ასე ციხეში, ურთულეს პირობებში. იქ დაწერა ყველასათვის დღეს ცნობილი რომანები, რომელიც გახდა პოპულარული და მნიშვნელოვანი მოვლენა.